აი ჩემო მეგობრებო, დილამშვიდობის ყველას. ესეთი აისი გვაქვს, ესეთი ულამაზესი აისი. ძალიან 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 ლამაზია. ამ სამუშაოს ერთი ძალიან დიდი პლუსი აქვს, რომ დილით ხვდები მზის სამოსლას. Da ari ulla mazes, sastauli, agat sastauli ferepshi akhome. Sastaul ferepshi akhome chveni dila. Moklet ai eseti magari adgilebia. Chvens Amerikashi. Da svatasholis ესაც ყალი სახლი შექმნა. დღეს ვეცდები რომ რაღაცა ვიდეო გადავიღო და განახოთ გემრიელი ახალი ამბები. გითხრათ ახალი ამბები, განახოთ ახალი რაღაცეები. და მოკლედ ვისწავლე რაღაცა ვიდეოების დამონტაჟებასავით, პატარა ვიდეოების დამონტაჟებასავით და მოკლედ თუ გამომივა განახებთ აუცილებლად. მოკლედ ყველას კარგ დღეს გისურვებთ და შემოგიერთდებით ცოტა ხანში. როგორა ხარ ჩემო მეგობრებო? დღეს დილიდან წერდი რაღაცა ვიდეოებს. ახლა ვეცდები პატარა ვიდეო ჩაგიწეროთ. ისეთი რაღაცა, რასაც გზაზე ვხედავ, რავი, ავხსნიე, რას ვხედავ, თქვენც რაღაცა ცოტა გაერკვევით. თან რაღაცა შემეცნებითი იქნება ალბათ რა, ესე ვფიქრობ. ხო და ალბათ მოგეწონებათ რა. ნელ-ნელა ვგროვდებით, უკვე 32 ვართ. ძალიან მიხარია და უბრალოდ თქვენი, ანუ რაც გაინტერესებთ ხოლმე, დამიწერეთ ხოლმე კომენტარებში. ყველაფერზე ვეცდები, რომ ყველაფერზე პასუხი გაქცეთ, ან ყველაფერი განახოთ, სადაც გავჩერდები ხოლმე და რა ვიცი, აი მომწონს, ძალიან მომწონს. ძალიან მაგარია და თან რა ვიცი, აი ვისაც გაინტერესებთ, გამომიწერეთ, მაგარი იქნება ძალიან. ვეცდები, რომ კაი ვიდეოები გადავიღო. აჰა. ალბათ ხედავთ. ეხლა დილიდან კაი ამინდი იყო, სადაც საიდანაც დავიწყე მუშაობა, უკვე 3 საათია მოვდივარ. ხო და იმ შტატში, სადაც ვიყავი გაჩერებული, ფაქტიურად ძალიან მაგარი დილა გათენდა. ზიანი, ესეთი კაი ესეთი რა ქვია, აისი იყო. რომ ისაც გადავიღე და ისაც ჩავრთი ამ ვიდეოში. ხო და მოკლედ ეხლა ოჰაიოში ვარ, დავიწყე მუშაობა კენტუკიდან. აკაურები ეძახიან კენტაკს, კენტაკი. პირველად როცა არ ვიცოდი, მეც კენტუკი უთხარე და დამცინეს, რომ არა, კენტუკი არ არისო, კენტაკიაო და. ოღონდ სხვათაშორის, ანუ ცუდად არ უთქვიათ რა, ესე რომ თქვათ, ძალიან კარგად ისე ზდილობიან თამიხსნეს ისე, რომ ანუ არ წენოდა რა. სხვათაშორის არაო, no my friend o ese ra, no my friend it's Kentucky, Kentucky ora getkhoba ro akauri arkharo da zaan kargat gekcevian, anu ardaktsinian ese ro tkvat ra svatashoris. Kho es ekhla highway, anu faktiurat is khalak gareta gza ari, sadats didi mankhanebi mozraoben, sadats faktiurat გადამზიდი მანქანები მუშაობენ რა, ანუ დადიან ფაქტიურად. სუესეთ გზაზე გვიწევს სიარული, თუ მაინც სადმე ჩამოცლაზე მიდიხარ ქალაქში, თუ შედიხარ მარტო მაგდოს შედიხარ ქალაქში, როდესაც ჩამოცლას ახორციელებ, ესე რომ ვთქვათ. სხვა შემთხვევაში სუაესე გარე გზებზე, როგორც ჩვენ საქართველოში, ნუ თბილისში გლდანის შემოსავალი გზა რო არის, აი ეგეთი არის პრინციპში მთლიანად ამერიკის გარშემო რა, ესე რომ ვთქვათ. სუესეთ დიმანქანები დადიან.
ხო, ფაქტიურად ამ გზას ქვია 71 გზა. აქ გზებს ესე ეძახიან რა, მოკლედ. Ну, მანდაც ეგრე ეძახიან, მაგრამ მან პატარა მანქანით როცა მოძრაო, ფაქტიურად მაგას საერთოდ არ აქცევ ყურადღებას და უბრალოდ ქუჩები იცი, სად მიდიხარ, სიტყვაზე თუ კახეთისკენ მიდიხარ, იძახი რომ აი კახეთისკენ მივდივარ, ან თუ დასავლეთში მიდიხარ, სადღაც ქუთაისისკენ, სიტყვაზე იძახი რომ ქუთაისისკენ მივდივარ და რაღაცა გზის სახელი კონკრეტული ეგეთი არ მახსოვს, რა ვიცი, მე ხა სულ რა ჩემ თავი მახსოვს 18 წლიდან თუ 20 წლიდან, 18 წლიდან შეიძლება ითქვას რომ ძღოლი ვიყავი მეც მან და რა ვიცი, გინდა ტაქსაობის დროს, გინდა უბრალოდ ქალაქში ტარების დროს, ან ქალაქ გარეთ რო გადიოდი, გზებს არ ვეძახდით სახელებს რაღაცა ესო 165 გზა თუ რაღაცა, ნუ არ არის ეგეთი, რა ვიცი, ეგეთი შეიძლება არის, უბრალოდ არის, მინახია რომ რუკაზე არის ეგეთი გზები აწერია. ხო, ეხლა ვარ კოლუმბუსში, ოჰაიოს ქალაქია კოლუმბუსი და ისეთი, მე მგონი დედაქალაქია ეს ოჰაიოს დედაქალაქია, როგორც ვიცია. ეხლა გამოვედი ქალაქიდან, ქალაქში ვიყავი და გადაკეტილი იყო გზები. ხო და სხვადასხვა პატარა გზებით პატარა მანქანა და მოკლედ აი ესეთი მოღუშული ამინდია ჩვენთან. გზაზე ძალიან ბევრი მანქანებია, ეს ბოლო პერიოდია აქეთა მხარეს, იმიტომ რომ ქვედა მხარე კიდე ერთი გზა აქედან მიმავალი პიცბურგისკენ და ის გზა დაკეტილია. 79-ია როგორც მახსოვს, თუ არ ვცდები. ხო და აი ესეთია ჩვენი ამერიკა. პატარა ხანდახან პატარა გზებზე გვიწევს ისეთ გზებზე, სადაც მარტო პატარა მანქანები დადიან და ცოტა ძნელია, იმიტომ რომ გათვლილი არ არის დიდ მანქანებზე რა და ვინც არ იცის თავიდან ეს გზები, შეიძლება ისეთ ადგილას მოხდეს, სადაც ძალიან დაბალი ხიდებია. ხო და გაიჭედოს იქ რა, ეს არის ყველაზე ისეთი რთული მომენტი, როდესაც ფაქტიურად ერთი გზა ჩაკეტილია, დიდი გზა ჩაკეტილია, მიდიხარ, მე პატარა გზაზე შედიხარ და აი უკვე იბნევიან რა, ვინც არ იცის ამას გულისხმობ. და პირველად მეც რო დავიწყე მუშაობა, მაშინ მეც იმანა ფიჩემა უფროსმა, მაშინ ვისთანაც მუშაობდი, გამიშვა სამუშაოდ, ესე იგი ნიუ-იორკში, მანჰეტენზე. პირველი თვე იყო, მაშინ დავიწყე მუშაობა და ისეთი საშინელება გავიარე მე იქ, რომ ნუ არ ვიცი, აი საშინელი გრძნობა იყო ის, რომ არ იცი სად მიდიხარ. მე ეს GPS-ი, ეს რუკა რითიც ხელმძღვანელობ, ფაქტიურად აირია, იმიტომ რომ იქ სპეციალურად არ ვიცი, სპეციალურად არის თუ არ არის სპეციალურად, შეიძლება იქ არის ჭერს, ანუ ფაქტიურად არც რუკა იჭერს, არც GPS-ი, ანუ ორი GPS-ით მოძრაობთ, ერთი ტელეფონით, ერთი ჩვენ დიდი მანქანის GPS-ებით რა, ეს სპეციალური მოწყობილობა, სადაც სპეციალურად განახებს იმ გზებს, სადაც შენ დიდი მანქანი შეგვიძლია სიარო. ხო და გაითიშა, ნუ აირია, რაღაც სხვა გზები მიჩვენა, მე მეგონა რომ უნდა გავყოლოდი ამ გზებს, რო არ ვიცოდი თავიდან არაფერი, ანუ გზების საერთოდ ვაფშე არაფერი არ ვიცოდი. ხო და გავყევი და მოვხდი სადღაც პატარა ქუჩაზე რა, ბრონქსში. ბრონქსი არის ესეთი დასახლება, აი ძალიან პატარა ქუჩებია ყველგან ამ ბრონქსში, ჯანდაბა მაგათ. ხო და მოვხდი ამ ბრონქსში და ერთი გზა იყო მარტო დიდი მანქანებისთვის სავალი, საიდანაც მხოლოდ დიდი მანქანები დადიან და მე არ ვიცოდი რა თქმა უნდა. შევარდი ფაქტიურად იმ გზაზე, სადაც პატარა მანქანები იყო რა, ფაქტიურად ამ GPS-მაც და იქ მაჩვენებლებმაც ფაქტიურად ვიცობის გამო მოვხდი პატარა ქუჩაზე და გავიჭედე.
ვიფიქრე რომ მეთქი ალბათ აქ უნდა აუხვიო მეთქი სადღაც მარჯვენა მხარეს გავაჩერე მაშინ ინგლისურიც ისე ვიცოდი რას საშუალოდ კი არა ნუ დაბალ დონეზე რა თქმა უნდა ხოდა ავტობუსის მძღოლს ვეკითხები რომ მეთქი აქ შემიძლია მეთქი რომ ავიდე მეთქი რაღაცა პატარა ქუჩა იყო და კიო აქ შეგიძლიაო ახვიდეო და მე 300 დაუჯერე რა თქმა უნდა იმიტომ რომ მეტი გამოსავალი არ მქონდა ვიღაც უნდა მეკითხა აუხვი ამ ქუჩაზე და გავიჭედე. გავიჭედე ნიშნავს, ანუ პატარა მანქანები შემომიძრენ სუყელ ყველა მხრიდან. ფაქტიურად ვერაფერი ვეღარ ვქენი და ის დრო იყო, რომ მარჯვენა მხარეს დავინახე ეს დიდი მანქანების გზა, სპეციალური დიდი მანქანების გზა. ვეცადე რომ მეთქი მან გავუხვე მეთქი. ხო და აი მან მაშინთან ამ მანქანის გაბარიტებიც არ ვიცოდი კარგად. ვერც გძნობდი ამის გაბარიტებს კი არა, რო უხვევდი იმის მეშინოდა ვიღაც არ გავიტანო მეთქი. თან როცა ვიცოდი რომ არავინ არ დგას, იმიტომ ვერ ხედავ რა ფაქტიურად. ეხლა უკვე ხედავ, ეხლა როცა იცი უკვე ხედავ, მაგრამ ანუ მაშინ თავიდან იმიტომა ძალიან ძნელია როცა იწყებ მუშაობას. ვერენდობი იმას, ვინც ახალია რა, აი თავიდანვე ვერენდობი. ჩემ გამოცდილებიდან ვიძახი და რა უყურებ ხალხს მოკლედ იმათი გამოცდილებიდან ეს და მარცხენა მხარეს იდგა ხე იდგა ისეთი რომ დაბლა იმ მანქანის იმ ხის ძირში რამე თუ ეყენა რამე თუ იყო არც შემიხედია ვერც ხედავდი იმას იმიტომ რომ ფანჯიდან რომ გადავიხედე ეს ხე იდგა ფაქტიურად თავის ფოთლებით ლამაზად და იმ ხის ძირში ვერ დავინახე რომ მან თუმე მანქანა იდგა და მარცხენა მხარეს ავიღე ბოლომდე რომ მარჯვენა მხარეს უნდა შევსულიყავი და რომ ავიღე აი მაგ დროს ვიღაცა ანუ თან მივდიოდი რა და ვიღაცა მორბის რომ hey stop გაჩერდიო ჩემი მანქანა გაიტანეო და ფაქტიურად მანქანა მომყავს უკანა მხრიდან უკანა ბორბლებზე გამოედო ეს მანქანა და ფაქტიურად მოვახოხე ფა მანქანას 1-3 მეტრა გამოახოხე ну а ეს საშინელი გზნობა იყო რა თქმა უნდა მეგონა რომ ყველაფერი ფაქტიურად წყალში ჩამეყარა მეგონა რომ აი ახლა რა უნდა ვქნა ამერიკაში ვარ არ ვიცი ეს სისტემა როგორ მუშაობს თუ ვიღაცას მანქანას გავუფიჭებ ფაქტიურად გავჩედი რა თქმა უნდა და ვიფიქრე რომ მეთქი всё დამერხა ყველა ვარიანტში ალბათ წამართვენ ძღოლობის უფლებას რაღაცებს. არაფერი ისეთი არ მოხდა. 5-6 საათი ველოდეთ პოლიციას, იმიტომ რომ პოლიცია ყოველთვის დაკავებული აქვს ესეთი საქმეებისთვის, არც ალიეთ, უფრო ისეთი კრიმინალს დაძდები. და 5-6 საათი ვიჯექი უბრალოდ მანქანაში. ეს კაცის ველოდებოდა, რა თქმა უნდა, ბოდიში მოუხადე, რა თქმა უნდა, უთხარ მეთქი, ანუ პრობლემა არ არის, მეთქი, ყველანაირად მეთქი აქვს მეთქი და სად გავიქცევდი ამ ხელ მანქანით და ვერც გავიქცევი და სად გაიქცევი? ყველგან კამერები. მოვიდნენ, პოლიცია მოვიდა, ორი კაცი მოვიდნენ. მითხრეს რომ არ არის პრობლემა, უბრალოდ თქვენი დაზღვევა ჩაგვაწერინეთ და თქვენ შეგიძლიათ წახვიდეთ, რა. მეთქი 6 საათი ველოდი და ამ პროცედურის გულისთვის მეთქი და კიო პრობლემა არ არისო, საერთო არანაირია, თქვენი დაზღვევა გადაიხდისო ამ ყველაფერს. ფაქტიურად აი ესე გამოძვერი მაგ საკითხიდან რომ საერთოდ არანაირი პრობლემა არ შეგა. ასეთი 5-წუთიანი პოლიციასთან ლაპარაკი მომიწია მეტია. ხო აი მაგალითად ახლა მარჯვენა მხარეს გადავიწიე. ახლა მარჯვენა მხარეს გადავიწიე. ფაქტიურად და მარჯვენა მხრიდან აი ჩემს მარჯვენა მხრიდან კიდე ერთი ზოლია, მაგრამ სიტყვაზე მაგ ზოლში დავდგე და მარჯვენა მხრიდან გამომავალი ზოლი რო იყოს მე უნდა გადავიწიო მარცხნივ. რომ გამოვატარო ისენი, ანუ ჩვეულებრივ შემთხვევაში პატარა მანქანით იმის უფლება გაქვს რომ გაიარო შენი გზა, მაგრამ დიდ მანქანაზე ყველა ვარიანტში უნდა გაიწიო მარცხნივ და გამოატარო უეჭველი. ეს ოჰაიოს მეორე ქალაქია, მეორე დიდი ქალაქია, ახლა კლივლენდში შევდივართ. ნუ კლივლენდის გზასთან მდგევართ. ფაქტიურად გზაზე ვდგევართ, ვფიქრობ კლივლენდს. აი, მაგალითად აი ეს მანქანები რომ გამოდიან მარჯვენა მხრიდან, ნახეთ. ესენი ხო გამოდიან, ახლა ჩემს გზაზე უნდა გადმოვიდნენ. მე უნდა გადავიწიო მარცხნივ, რომ გამოვატარო რა. სიტყვაზე
პოლიცია უკნა რომ მოდიოდეს და სიტყვაზე მე ესენი ვარ გამოვატარო შეუძლია პოლიციას რომ გამაჩეროს და რაღაცა მითხრას არ გათხილება რამე არ ვიცი ხო ნუ ესე გამიგია რომ ესე ხდება რა ყველა ვარიანტი როგორც მასწავლეს ყველა ვარიანტი ანუ რაღაცნაირი დათმობის წესიც არის და ისეთი ადამიანური ფაქტორიც არის რომ უთმობ ადამიანს გადმოვიდეს აქეთ ამხარეს რო არ და არ შეაფერხო არც ის მითმობის გზათულად შენ აქეთ ამხარეს გამოსავლენ ხო ფაქტიურად აი ესეთი ამბები გადამხდა მაგრამ ანუ ძალიან დიდი ყურადღება საჭირო ამ ახანაზე მუშაობის დროს ძალიან დიდი აი საშინელი სუმარცხი მარჯვენა იყო რომ არავინ არ შეგანა იმის კი უნდა გეშინოდეს თან შენ არ შეუვარდე ვიღაცას არა იმის უნდა გეშინოდეს ვიღაცა არ შემოგივარდეს რა ფაქტიურად ისეთი პერიოდებიც იყო როდესაც ყინვა რო დაიწყო შარშან ფაქტიურად მანქანები დასრიალებდნენ ჩვეულებრივად და ფაქტიურად რამდენჯერმე დისტანცია რო არ მქონოდა დაჭერილი ფაქტიურად შუა გზაში ტრიალებდნენ და შეიძლებოდა რომ შეეჯახებინა ხო ეხა ჩვენ მივდივართ ჩრდილოეთით კლივლენდის გზაზე აი აწერია კიდეც კლივლენდ 71 ხო ათ დაინახოთ აი ეს არის ესეთი სახლებია ფაქტიურად აქ ოღონდ სახლებიც არ არის რა ფაქტიურად ეს არის ჰოტელები, ანუ სასტუმროები, სადაც ანუ ესეთი პრინციპში მარტო დიდ ქალაქებშია, სადაც სახლებში ცხოვრობს ხალხი რა, ესე ვთქვათ, იყიდება ეს სახლები, ეს სახლები უფრო სწორედ, მაგრამ უნდა შუა ქალაქში უნდა იყოს ყველა ვარიანტი რა. სხვაგან ქალაქ გარეთ ყველა ვარიანტი სასტუმროებია ხო. ხო აქ ახლა ვფიქრობ რა შეიძლება რომ განახოთ ესეთი რის შესანიშნავ აკვა შემოდგომა დაიწყო ისეთი თან თოვლის მოვიდა ზოგ ადგილებში კემრიელად აი ესეთ პატარა ვიდეოები ჩავწერ ხოლმე პატარა არც არის პრინციპში მაგრამ გამო ალბათ 15-20 წუთიანი ყველა ვარიანტი და დავდებ ხოლმე. ოღონდ თქვენ დამიწერეთ კომენტარებში რა გაინტერესებთ, რომ აი სიტყვაზე რა რომელი თემა გაინტერესებთ, ან იმაზე ვილაპარაკებ, ან რამე თუ გაინტერესებთ ადგილების, ან მე ნახოთ შეიძლება სიტყვაზე, ან რამის ფასები თუ გაინტერესებთ, ეგეთი რაღაცები შეგიძლიათ დამიწეროთ კომენტარებში. ახლა დაგემშვიდობებით და ვეცდები კიდე ამ დღეებში კიდე ახალი ვიდეო ჩავწერო და გამოვაქვეყნო.